ამჟამად ევროკომში რიცხვებს ახალორთლიან პროექტს, რომლის ერთ-ერთი მიზანი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისთვის განათლების და დასაქმების თანაბარი პირობების უზრუნველყოფა. უფრო მეტს რადიო თავისუფლების ქუთაისელი კორესპონდენტის განთა თაკაჭკაჭიშვილის განს შეიტყობთ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა განათლებისა და დასაქმების თანაბარი პირობების და აგრობიზნესის ფორმალური, არაფორმალური და არაოფიციალური პროფესიული განათლების განვითარებისთვის პროექტების განხორციელება დაიწყეს ქუთაისის განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრმა და ჩეხურმა არასამთავრობო ორგანიზაციამ ადამიანი გაჭირვებაში. ისინი ორი წლის განმავლობაში განახორციელებენ პროექტებს, რომლებსაც ევროკავშირი დააფინანსებს დაახლოებით 2.5 მილიონი ლარით. პროგრამების მენეჯერის ნინო ოჩიშვილის ინფორმაციით, პროექტები იმერეთის, აჭარის და კახეთის რეგიონებსა და თბილისში განხორციელდება. ნინო ოჩიშვილის განმარტებით შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პროფესიულ გადამზადებას და დასაქმებას და საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას ისახავს მიზნად პროექტი, რომელიც ქუთაისში შარშან განხორციელებული საპილოტო პროგრამით მიღწეულ შედეგებს განავრცობს. შეშემო პირები ნებისმიერ ადგილად შეიძლება დაასაქმდეს თავისი უნარებისა და შესაძლებლობების საფუძველზე და სწორედ ეს არის ამ პროექტის მიზანი, რომ დაანახოს უკეთ, ეს იქნება ადგილობრივი თვითმმართველობები თუ ბიზნეს სექტორი, თუ როგორი პოტენცია აქვს თითოეულ ასეთ პიროვნებას და როგორ კარგად შეიძლება მათი ჩართვა საქმიანობაში. ქუთაისის განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრის ხელმძღვანელის ლიკა კილაძის განცხადებით, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა განათლების და დასაქმების თანაბარი შესაძლებლობის ადვოკატირების და ლობირების პროექტით განხორციელებული აქტივობების შედეგად ჩამოყალიბდება მოდელი, რომელიც საბოლოოდ სამართავად გადაეცემა სახელისუფლებო სტრუქტურებს, მათ შორის სოციალური მომსახურების სააგენტოს. ვთვლით, რომ ჩვენი პროექტი და მის ფარგლებში შექმნილი მაგალითები და წარმატებული შედეგები წვლილ შეიტანს ამ გეგმის მოდიფიცირების პროცესში და სტრატეგიის შექმნის პროცესში და ეს მიდგომები იქნება პრაქტიკულ მაგალითებზე დაყრდნობით. ჩვენ გვექნება იმ საშუალება, რომ განვიხილოთ, ვთქვათ, გადაწყვეტილების მოგვიპირებთან პრაქტიკული მაგალითების დონეზე, ვთქვათ, საუკეთესო მიდგომები, წარმატებული მექანიზმები და გაუწიოთ ადვოკატირება და ლობირება მათ დანერგვას. ლიკა კილაძის ინფორმაციით, პროექტის ფარგლებში პროფესიული გადამზადების სერვისით ისარგებლებს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე 260 პირი. გაიხსნება დასაქმების 3 ახალი ცენტრი, გაძლიერდება ქუთაისში უკვე მოქმედი ცენტრი, გადამზადდებიან სოციალური მომსახურების სააგენტოს მუშაკები და შეიქმნება პოტენციურ დამსაქმებელთა და სამუშაოს მაძიებელთა მონაცემთა ბაზა. პროექტს დადებითად აფასებენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ის პირები, რომლებმაც საპილოტო პროგრამით უკვე ისარგებლებს პროფესიული გადამზადებისა და კერძო კომპანიებში სტაჟირების შესაძლებლობით. მუშაობდი სტამბაში, პირველად ეს იყო 3 თვიანი, 3 თვის შემდეგ ჩვეულებრივად გავაგრძელე სტამბასთან ურთიერთობა და მუშაობდი 6 თვის განმავლობაში. შევიძინე თქვარი ახალი პროფესია და მათაც დაინახეს ჩემი უნარები. დანიშნულოვანია ჩვენთვის განვითარებისთვის თვითმწვენისთვის და ყველაფრის. აგრობიზნესის ფორმალური, არაფორმალური და არაოფიციალური პროფესიული განათლების განვითარების პროექტს მნიშვნელოვნად მიიჩნევს სოფლის მეურნეობის სამინისტროს რეგიონული სამმართველოს ხელმძღვანელი რუსუდან ციძიშვილი. საქართველოსის პრიორიტეტია სოფლის მეურნეობა და სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშეწყობისათვის და ზოგადად სიღარიბის დაძლევისათვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორედ ის, რომ ფერმერის სწავლების განათლების დონე უნდა იყოს მაღალი. ეს გულისხმობს რას? უპირველეს ყოვლისა იმ ახალი ტექნოლოგიების დანერგვას, რომელიც ხელშეუწყობს სოფლის მეურნეობის პროდუქციის მოსავლიანობის გაზრდას. საქართველოში დასაქმებისა და პროფესიული განათლების ხელშემწყობი ორი ახალი პროექტის განხორციელებას ევროკავშირი უზრუნველყოფს.